გამარჯობა, ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანი საინფორმაციო სამსახურის სტუდიაში თამარ ჯანყოშვილი მუშაობს. საქართველოს მთავრობამ ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულებში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციის საშტატო განრიგი და მოსამსახურეთა თანამდებობრივი სარგოების განაკვეთები დაამტკიცა. დადგენილების თანახმად საქართველოს ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულებში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის, რომლის სამოქმედო ტერიტორია მოიცავს 6-ზე მეტი თვითმართველი ერთეულის ადმინისტრაციულ ტერიტორიულ საზღვრებს, ადმინისტრაციის საშტატო რიცხოვნობა 53 ერთეულით განისაზღვრა, ხოლო 6-ზე ნაკლები თვითმართველი ერთეულის შემთხვევაში კი 46-ით. Ძიმე სოციალური ფონი და პრობლემების მოგვარების გზები. ბოლო პერიოდში მოსახლეობა სოციალური ფონის გაუარესებაზე საუბრობს და ძირითად პრობლემად უმუშევრობას ასახელებს. ამიტომ საზოგადოება ცენტრალური და ადგილობრივი მთავრობისგან სასწრაფო რეაგირებას მოითხოვს. Socialuri ponis double machunebelze saubrops. Adlopriwebi olazem zoe problemat umushorubas as a heleben damis mogorebas, rugur centraluri asewe adgilobrivi helisuplebis canelian. Didi asulos at Marisat, Didi, enazole. 22 socialurat lautueli savart, 20 ojahi. Pensiebits unda gaizardo, samushaunda ipos shulo, unda davsakm de falchi megiraga. Socialuri ponis double machunebelze tavat socialurat dautsvelebit saubroben. Mat saqopatsxorebo problemebtan ertad ჯანმრთელობის პრობლემებიც აწუხებთ. Mati vetkmit dabali shemosavlis gamo problemebis tavat mogvarebas ver axerxeben da dakhmarebas shesabamisi organoebisgan moitkhoven. Წამლის ფული ამდენი ხანი შევიტანე, ის საბუთები ჯერ არ არის, შეშა არ მაქვს. ჩხიმლები აი მეზობლის იმიდან მიმაქვს. ღობედა რო ფეჩიავანთო ეგრე. Შევადგირა ეკლესიაში და იქ პური მოაქ ზოგი გვინ გვაძლევენ და ეგრევი კვებებით. გასამჯელო შაბათკვირა 2 ლარი 3 ლარი მომინდა საჭმელში ეგ არის შაბათკვირა. Რომ მანამდინ ვიმყოფინო 2 შაბათამდე სანამ აქ მოვალ. Საჭმელებში არაფერში ბაბო შეშაში აი ახლა წავედი 21 მენტი წამალი ვიყიდე და თვლი რომ რამდენი ხანი მეყოფა. აბარაში საჭმელი მინდა იცი როგორ აი ის სიწყვილე ექნება ვინმე მახსართან უნდა აბა სადამ აქ იმდენი ფული რომ მე საჭმელი ვიყიდო აი ქრო არ მოვდიოდი უი არ ვიცი როგორ ექნებოდა არავინ და რა მარტო 8 ლიტრია მარტო ქანა ვარ სახში გული მაუნებს აი ამას წამლებს ვიღებ ხოდა ქონდა დახმარება სანამ მეულე მყავდა დაიღუპა დაღუპა მისი და Telavis municipalitetis sakrebulos tamjdomaris moadgilis Zurab Butskhrkidzis ganzkhadebit. Tsina sakrebulos khdomaze socialuri programebis formatshi municipalitetis initsiativit tsvleba shevida, romelis mesame da meotkhe shvilebze damatebit tanxis gatsemas ukavshirdeba. Socialur sakitkhebtan dakavshvebit kommentar sakitebs Telavis municipalitetis gamgeobis pressamsakhuris uprosi Veriko Kobiashvilits. Programis damateba განაპირობა იმ საკითხმა რომ დემოგრაფიული მდგომარეობა საქართველოს ზოგადად ძალიან ცუდია, ანუ ჩვენ ბალანსი გვაქვს მინუსი და ამის წახალისების მიზნით კიდევ უმეტეს შეიძლება ეს ძალიან ბევრი დიდი არ არის ეს თანხა, მაგრამ იმ შესაძლებლობების ფარგლებში რაც მუნიციპალიტეტს დღეს გააჩნია, იქნა მიღებული გადაწყვეტილება რომ შეიქმნას ასეთი პროგრამა. მრავალშვილიანი ოჯახებისთვის ყოველ მეოთხე და მომდევნო შვილზე არის ყოველთვიური დახმარება 30 ლარი თითოეულ ბავშვზე, ერთჯერადი დახმარება მესამე და მომდევნო შვილზე 150 ლარი მესამეზე და მზარდი არის. ეს ომში დაღუპულთა შვილებისთვის არის 200 ლარიანი დახმარება ყოველთვიური, არის ომში დაინვალიდებულთათვის დაინვალიდებულთა შვილებისთვის 100 ლარიანი დახმარება და ძალიან ბევრი პროექტები არის. თელავის მუნიციპალიტეტის წლევანდელ ბიუჯეტში სოციალური პრობლემების მოსაგვარებლად საერთო ჯამში 630 000 ლარია გამოყოფილი.
ჯანმრთელობა ყველას, ასე ჰქვია პროექტს, რომელიც კახეთის სამხარეო განვითარების პროგრამის ჯანდაცვის სექტორში ხორციელდება. პროექტთან დაკავშირებული შეხვედრა დღეს თელავში, კახეთის სამ მუნიციპალიტეტში, გურჯაანში, თელავსა და ყვარელში არსებულ მშობელთა კლუბებს ჩაუტარდათ. შეხვედრა სოფლების მოსახლეობასთან კახეთის სამხარეო განვითარების ინფორმაციის გაზიარებას ემსახურება. ჯანმრთელობა ყველას, ასე ქვია პროექტს, რომელსაც კახეთის სამხარეო განვითარების პროგრამა ჯანდაცვის სექტორში ახორციელებს. აღნიშნული შეხვედრა დღეს თელავში, კახეთის სამ მუნიციპალიტეტის, გურჯაანის, თელავსა და ყვარელში არსებული მშობელთა კლუბების წარმომადგენლებს ჩაუტარდათ. პროექტს ქართულ ფრანგულ ცენტრ კახეთიონთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაცია ვორდუჟენი ახორციელებს. როგორც ორგანიზაცია კახეთიონის წარმომადგენელი გოჩა შავგულიძე აცხადებს, თემატიკა, რომელზეც დღეს იყო განხილვა გასულ წელს მსგავსი შეხვედრის მშობლებთან ერთად შეერჩა. ერთხელმის გამრუდება, გულკერდის სხვა სახის დეფორმაციები, ერთბრუდობა, ნოლიდან ორ წლამდე ბავშვებში მენჯბარწაყის სახის პათოლოგიები, ეს აღმოჩნდა მეტად აქტუალური და ჩვენ აი ამ მიმართულებით ჩამოყალიბდით და ეს არის მშობლთა კლუბის თხოვნით მათთან შეხვედრა ჩემი საინფორმაციო უბრალოდ კიდევ ერთხელ დეტალურად გავლა იმის თუ რას მოიცავს ეს პროგრამა, ჩვენი განვლილი ურთიერთობის ისტორიის შესახებ გაცნობა და შესაძლო იმ ურთიერთობებისა, რაც შეიძლება მომავალში ჩვენ შორის ჩამოყალიბდეს. ჩვენსა და მოსახლეობას, ჩვენსა და დონორ ორგანიზაციას შორის. პროექტში მონაწილე კახეთის რეგიონის სამ მუნიციპალიტეტში არსებული მშობელთა კლუბის წევრების განცხადებით, ისინი საკუთარ სოფლებში მოსახლეობასთან აქტიურ შეხვედრებს აწარმოებენ და აღნიშნულ საკითხებზე სამედიცინო სფეროს მიმართულებით კიდევ უფრო ამომწურავ ინფორმაციას აწვდიან. ჩვენთან ძალიან ხშირად ვატარებთ მსმენელებთან, ყავს ჯგუფი, სამეზნე ჯგუფი, ამ მსმენელებთან ჩვენ რასაც გავეცნობით აი ამ შეკრებებზე, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ის მშობელთა კლუბის მსმენელებს გავაცნოთ. ეს ხშირად ხდება ძალიან ხოლმე, ჩვენ ტუბერკულიოზზე აქციად ჩავატარეთ, ძალიან საინტერესო სხვათა შორის მოსახლეობამდე მივიტანეთ, რომ ტუბერკულიოზი თურმე არც ისე საშიში არ ყოფილა და შეიძლება მისი განკურნება. ეს შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, განსაკუთრებულად მშობელთა კლუბის წევრებისთვის, რომლებსაც შეხება გვაქვს დედებთან, სოფლის მოსახლეობასთან, განსაკუთრებით ქალებთან, რომლებსაც გავაცნობთ ჩვენ აქ მიღებულ ცოდნას. ძალიან აუცილებელ საკითხებზე აქ საუბარი ბავშვების განვითარებაზე, ქალის ჯანმრთელობის შესახებ. პროექტი ჯანმრთელობა ყველას, რომელიც კახეთის სამი მუნიციპალიტეტის 24 თემში ხორციელდება, მიზნად ისახავს 0-დან 18 წლამდე ბავშვების საყრდენ მამოძრავებელი სისტემის პრევენციას, კახეთიონი მსგავსი ღონისძიებების ჩატარებას უახლოეს მომავალში ენისელში, გრემსა და შაქრიანში გეგმავს. საქველმოქმედო ღონისძიება გაიმართა დღეს კარდენახში. არასამთავრობო ორგანიზაცია კირილეს ინიციატივით ღონისძიებიდან შემოსული შემოწირულობებით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებსა და სოციალურად დაუცველ ოჯახებს დაეხმარებიან. კარდენახის საჯარო სკოლაში დღეს უნარშეზღუდული ბავშვებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია კირილეს თანამშრომლებმა ღონისძიება გამართეს. მოსწავლეებს კომპანია ბარამბოს, პსპს, მაქთისა და ავერსის მიერ გამოგზავნილი საჩუქრები გადასცეს. პროექტი მიზნად ისახავს ყველა იმ ბავშვის საზოგადოებასთან ინტეგრირებას, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობისაა. პროექტის განხორციელების ფარგლებში ჩვენ შედგენილი გვაქვს პროგრამა, რომ ამ ბავშვების ადაპტაცია, ძირითადი ლეიტმოტივი ეს ჩვენი პროექტის იქნება, ეს რომ ამ ბავშვების ადაპტაცია მოხდეს საზოგადოებასთან. ამ ბავშვებმაც მიიღონ მონაწილეობა ცეკვაში, სიმღერაში, სპორტში, ვის როგორ შეუძლია. ღონისძიებას გურჯაანისა და სამების ტაძრის წინამძღვარი მამა ილია ესწრებოდა. იგი იმშობლებს მიმართავს თხოვნით, ვისი შვილებიც დღემდე გარკვეული მიზეზების გამო სკოლაში არ დადიან. ესენი ხო სრულყოფილი წევრები არიან ამ საზოგადოების, ამ სოფლის და ამათი ესეთი, მე ვიცი, ზოგზოგი ოჯახები, რომ მშობლების სიამაყიდან გამომდინარე ბავშვებს არ ახედებენ გარეთ და აი ამან შეიძლება ისეთი ნაყოფი გამოიღოს, რომ ეს ბავშვები გავაერთიანოთ, შევკრიბოთ, მოვეფეროთ, სიტყვა ვაჩვენოთ, სიყვარული ვაჩვენოთ, ამ ბავშვების სიხარული ჩვენს გავიხაროთ, იმიტომ რომ ეს უდიდესი მოხდია, ბედნიერებაა ეს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მთავარი პრიორიტეტია ზუსტად ინკლუზიური განათლების ხელშეწყობა სკოლებში. ეს მოსწავლეები, ჩემი 6 მოსწავლე მყავს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების და მინდა გითხრათ, რომ მათ არანაირად არ გაუჭირდათ ინტეგრაცია საზოგადოებასთან. ამას ჩართულია სკოლა, თემი, მშობლები და მინდა აი ამ მშობლებს, ამ ჩემი მოსწავლეების მშობლებს დიდი მადლობა გადაუხადო და თუ არსებობს ისეთი მშობელი, რომელსაც არ უნდა, რომ სკოლაში ატაროს ბავშვი,
მე ვურჩევდი რომ მათ ეს კომპლექსი დაივიწყონ. ღონისძიებაზე მონაწილეობდა ვეჯინის წმინდა გიორგისა და სამების ტაძართან არსებული სახალხო ანსამბლი. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებას ხელს აგვისტოს თემდე მოაწერს ეს განცხადება შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის პრესამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ირაკლი ღარიბაშვილისა და კარლ ბილტის შეხვედრა დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში გაიმართა. შეხვედრას ასევე ესწრებოდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი. საკონსტიტუციო სასამართლო განიხილავს სარჩელს, რომლითაც საქართველოში უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ მიწის შეძენაზე დაწესებული აკრძალვის გაუქმებაა მოთხოვნილი. სარჩელის ავტორს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თანამშრომელს მათიას ჰუტერს მიაჩნია, რომ საკანონმდებლო ცვლილება, რომლითაც უცხოელებს 2015 წლამდე საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენა ეკრძალებათ, არაკონსტიტუციურია. ცვლილებები სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ კანონში პარლამენტმა 2013 წლის 28 ივნისს მიიღო და ამოქმედდა. რის თანახმადაც სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწას ვერ შეიძენს, მათ შორის ვერც მემკვიდრეობით მიიღებს უცხოელი საზღვარგარეთ რეგისტრირებული იურიდიული პირი და უცხოელის მიერ საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირი. ეს უფლება ამპირებს 2014 წლის 31 დეკემბრამდე ჩამოერთვათ. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ყალბი ფულის გასაღების ფაქტზე თურქეთის მოქალაქე მუსტაფა თურანი დააკავეს. საქმეზე ჩატარებული გამოძიები დადგინდა, რომ დაკავებულმა 3000 თურქული ლირის ყალბი კუპიურები 1000 ლარის სანაცვლოდ გაასაღა. გამოძიებით ასევე დადგენილია, რომ აღნიშნული პიროვნების ორგანიზებით საქართველოში თურქული ლირის ყალბი კუპიურების გასაღება წარსულში ცხორციელდებოდა. საქმეზე ჩატარებული გამოძიები დადგინდა, რომ დაკავებულმა 3000 თურქული ლირის ყალბი კუპიურები 1000 ლარის სანაცვლოდ გაასაღა. გამოძიებით ასევე დადგენილია, რომ აღნიშნული პიროვნების ორგანიზებით საქართველოში თურქული ლირის ყალბი კუპიურების გასაღება წარსულში ცხორციელდებოდა. მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის პირველი ნაწილით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით. გამოშვება საერთაშორისო ამბებით განვაგრძობთ. როგორც ტელეკომპანია უკრაინა იუწყება ქალაქ კრივოიროგში აქციის მონაწილეებმა სპეცდანიშნულების რაზმ ბერკუტის ბაზის ბლოკირება მოახდინეს. წუხელღამით 200-მდე ადამიანმა გადაკეტა გზა, რათა შეეფერხებინათ სამართალდამცველთა გადაადგილება. საკონტროლო გამშვებ პუნქტზე მომიტინგეებმა დიდი კასრი დადგეს და კოცონი დაანთეს. ადგილობრივი მოსახლეობა მთელი ღამის განმავლობაში აქციის მონაწილეებს ბუტერბროდებითა და ყავით უმასპინძლდებოდა. ხუთი დაიღუპა და 100-მდე ადამიანმა მიიღო სხეულის დაზიანებები კაიროს ცენტრში მომხდარი 3 ტერორისტული აქტის შედეგად. თვითმკვლელმა ტერორისტმა ასაფეთქებელი ნივთიერება ავტომობილში დაამონტაჟა. გამოშვებას კულტურისა და სპორტის ახალი ამბებით ვასრულებთ. ინდური ტალანტების შოუს ერთ-ერთმა მონაწილემ ჟიურის წევრების გულების გარდა მთელი ინტერნეტ სივრცის დაპყრობა მოახერხა. 8 წლის აკტაშ სინქმა საკუთარი უჩვეულო ცეკვითა და შესრულების მანერით დიდი პოპულარობა მოიპოვა. გურჯაანის სპორტ კომპლექსი რეგიონის მოკრივეებს მასპინძლობს. 2 დღის განმავლობაში აქ გურჯაანის პირველობა გამართება. გამარჯვებული სპორტსმენი ხვალდა სახელდება სპორტულ ღონისძიებაში მონაწილეობას 100-მდე სპორტსმენი იღებს და გამარჯვებულებს ფულადი პრიზები და სიგელები გადაეცემათ. პატარა ტურნირია, ღია პირველობა არის. 2 ასაკობრივი ჯგუფი არის. 1999 წელში და 2000 წელში დაბადებულები და 2001-ი, 2002-იან წელში დაბადებული მოსწავლეები. ძალიან კარგი ჭაბუკები არიან. ორგანიზებულად არის მოწყობილი ყველაფერი, შენიერი დარბაზი, შენიერი სპორტული ბაზა არის. მე შევხვდი ლაგო დღეს და ჩემი ძოლა დადანონდა თავდა ძალიან კარგად და მოიგე რა. ასეთი იყო ამბები დღეს, ნახვამდის.